მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო, მივესალმები პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს და საზოგადოებას, ვინც ახლა თვალსადევნებს ამ გამოსვლას. ბატონო მამუკა, თქვენ გაქვთ რამდენიმე კვირა, რომ დაბრუნდეთ და ამ დარბაზში ახალი ენერგია, ხედვა და მოძრაობა მოიტანოთ. თქვენ გაქვთ რამდენიმე კვირა, რომ წარმოადგინოთ მთავრობის რესტრუქტურიზაციის გეგმა და ის გაბედული, კვეთრი გადაწყვეტილებები, რომელსაც ელოდება საზოგადოება. რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯები, სამოქმედო გეგმა, რაც ჩვენ ვნახეთ, ეს არის გადასახადების დაწევა მცირე მეწარმეებისთვის და საშუალო ბიზნესისთვის, ეს არის პენსიების ზრდა შემდეგი ორი წლის განმავლობაში, ეს არის ხელფასების ზრდა პოლიციელებისთვის, ეს არის რეფორმები, რომელიც საჭიროა განათლების სისტემაში, რომ ჩვენ მივიღოთ უკეთესი ხარისხი და უფრო უკეთ მომამზადოთ ჩვენი ახალი თაობა იმ კონკურენტული თავისუფალი ეკონომიკისთვის, რომელიც ვითარდება ქვეყანაში. დღეს ასევე მე მინდა გითხრათ, რომ ქვეყანას ყავს უფრო ძლიერი, აქტიური პარლამენტი. და პარლამენტში თქვენ ყავთ გუნდი, რომელიც გაბედულ გადაწყვეტილებებს ნამდვილად მიესალმება. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ამ შესაძლებლობას გამოიყენებთ. აქ ოპონენტები საუბრობენ უკვე ორი დღის განმავლობაში თქვენს ბიოგრაფიაზე. მე უბრალოდ მათ მაგივრად მცხვენია იმ შეფასებების, რომელიც პარლამენტარების მხრიდან გაკეთდა. თქვენი ბიოგრაფია არის სწავლის, მუშაობის და ისეთი მოქალაქის ბიოგრაფია, რომელიც რა თქმა უნდა არ მოეწონება ნაციონალურ მოძრაობას, მაგრამ მოეწონება საზოგადოებას. მოეწონება იმ ახალგაზრდებს, რომელსაც სურთ ჩართვა თქვენს მიერ დაანონსებულ ინკლუზიურ ეკონომიკაში, რომელთაც სურთ უკეთესი განათლების მიღება და უფრო მეტი მონაწილეობა ქვეყნის აღმშენებლობაში. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გადავხედავთ ნაციონალური მოძრაობის კერპებს, ევროპული საქართველოსთვის სამაგალითო ადამიანებს, თქვენი ბიოგრაფია ნამდვილად არ არის ის ცუდი ბიოგრაფია, რომელიც მათ ლიდერებს ჰქონდათ. ამიტომ მიიღეთ ის, რომ დღეს ბიოგრაფიებს თქვენ არ წერთ, მეგობრებო. ბიოგრაფიებს თქვენ არ განსაზღვრავთ და რა თქმა უნდა, ჩვენ არც კი გვქონდა მოლოდინი, რომ თქვენი მხარდაჭერით დავამტკიცებდით აქ მთავრობას, დღეს რო თქვით ნამდვილად ვერ დაგიჭერთ მხარს მთავრობის და პრემიერ-მინისტრის დამტკიცებაშიო. არ არის პრობლემა. მე მინდა გიორგი კანდელაკს ვუპასუხო. თქვენ ამბობდით, რომ იმედგაცრუებული ვართო. მე კარგად მესმის თქვენი მთავარი იმედგაცრუება რაც არის და თუ გნებავთ გეტყვით პირდაპირ. თქვენი მთავარი იმედგაცრუება არის, რომ ჩვენ არ გავიმეორეთ ის მძიმე შეცდომები, რომელიც თქვენ დაუშვით. თქვენი მთავარი მოლოდინი ყოველი პარლამენტის ხდომის წინ არის ის, როგორმე რომ მოხვიდეთ და ერთხელ მაინც მოგეცეთ იმის შესაძლებლობა, რომ ის, რაც თქვენ გააკეთეთ, დაინახოთ, რომ ხელისუფლების რომელიმე წერმა გაიმეორა. მაგრამ ჯერჯერობით მინდა მართლაც გაგიცროთ იმედები, რომ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ და არც გავაკეთებთ. ბატონო მამუკა, ჩვენ გვჭირდება დინამიკა, რომელშიც სალაპარაკო აღარ ექნება ბატონ გოცირიძეს, ბატონ ბობოხიძეს და ბატონ მელიას. ჩვენ საზოგადოებას ჭირდება პროცესები, სადაც დრო, რომ ამ ადამიანების გამოსვლებს უყუროს, არ ექნება არავის. მე ძალიან გთხოვთ, ჩართეთ ყველა მოქალაქე პროცესში, ვისაც სურს შრომა და სიღარიბის დამარცხება. იმიტომ რომ სიღარიბის დამარცხება არ არის მარტო თქვენი ამოცანა, არ არის მარტო მთავრობის ან მარტო პარლამენტის ამოცანა. ამიტომ გთხოვთ გააკეთოთ ეს კონსოლიდაცია და დღეს თქვენ გაქვთ ისტორიული შანსი, რომ ახალ კაბინეტთან ერთად თითოეული მოქალაქე ჩართოთ ამ პროცესში. ასევე მინდა ხაზგასმით გითხრათ ყველას, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებს. ნუ მივიღებთ უარყოფითად და ჩვენ არ აღვიქვამთ უარყოფითად საზოგადოების პროტესტს, რომელიც რამდენიმე საკითხზე გამოჩნდა. ეს მხოლოდ და მხოლოდ ნიშნავს იმას, რომ საზოგადოება
ამ ქვეყანაში არის დღეს უფრო ძლიერი და ეს ძლიერი საზოგადოება თulis რომ ხელისუფლებასთან მას შეუძლია საუბარი რომ ხელისუფლება მის აზრს ითვალისწინებს აი ეს არის ცვლილება რომელიც ჩვენი ხელისუფლების პირობებში მოხდა ამიტომ კომპლექსი რომელიც სურს რომ რაღაცნაირად შეგვიქმნას ოპოზიციამ რომ თითქოს ხალხი არის გამოსული და აპროტესტებს კონკრეტულ საკითხებს ეს არის მათთვის კომპლექსი მაგრამ ჩვენთვის ეს არის შესაძლებლობა გთხოვთ გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა ბატონმა რომანმა აქ ისაუბრა რომ ყველაფერი პირადულიაო პირადულ გადაწყვეტილებებს იღებთო კარგად ვერ გავიგე პირადულზე საუბრობდით თუ პირატულზე საუბრობდით იმიტომ რომ პირატების გუნდის წევრი დღეს თვითონ ბრძანდება და სამწუხაროდ ბატონი რომანი ვერ ამჩნევს საკუთარ გუნდში პირატებს და ვერ ამჩნევს იმ ადამიანებს ვის მთელი ქვეყანა პირადულს გადააყოლეს და ეჩვენება რომ ჩვენ ვიღებთ აქ პირადულ გადაწყვეტილებებს ბატონო რომანი გაიხედეთ და გამოიხედეთ. შეხედეთ თქვენი გუნდის წევრებს, შემთხვევით პირატების გუნდში ხო არ ახართ ამ მომენტში. ბატონ გიგა ბოკერიას მინდა უპასუხო. ბატონო გიგა. კი, გამოჩნდა რომ თქვენ ხართ ძალიან გაღიზიანებული, რომ სასამართლოს ვეღარ აკონტროლებთ. მაგრამ ნახეთ, დღეს თქვენ გამოსვლაში, თქვენ პრაქტიკულად აღიარეთ და დაადასტურეთ მათ შორის თქვენი ანეკდოტით, რომ თქვენი ხელისუფლების დროს სწორედ თქვენ თავრობა აკონტროლებდა სასამართლოს. პირდაპირ დაადასტურეთ ეს დღეს თქვენს გამოსვლაში და ეს მოხდა ზუსტად აქ პარლამენტის დარბაზში. ეს იყო ქვეცნობიერი თუ მართლაც გინდოდათ ამის გაკეთება. ამის ანალიზი უკვე თქვენთვის მომინდვია. მაგრამ ფაქტია, რომ მართლაც ძალიან გაღიზიანებული ხართ, რომ დღეს სასამართლოს ვეღარ აკონტროლებთ, ასევე უნდა გითხრათ, რომ დღეს მთავრობა ნამდვილად არ აკონტროლებს სასამართლოს. ნაციონალურ მოძრაობას მინდა უთხრა, ჩამოთვალეს ხან თევზები, ჩამოთვალეს პროდუქტები და რაღაც ილაპარაკა ბატონმა რომანმა, რომ ყველაფერს თავისი ორგანიზაცია შეუქმენითო, გაამრავლეთ სახელმწიფო სტრუქტურები. ბატონო რომან, თუ შეიძლება ერთი გაიხსენეთ, მარტო სოფლის მეურნეობაში 100-ზე მეტი შეპესე გქონდათ შექმნილი თქვენი მართველობის დროს და თითო შეპესე რომელ თემაზე იყო პასუხისგებელი, ხშირად თემებიც კი არ გქონდათ, რაზეც სათითაოდ იყვნენ პასუხისგებელი და ძალიან გთხოვთ, იქნებ ჩაურმავდეთ ამ წარსულს, ჩვენ არ ვაპირებთ ხა დრო დაუთმოთ თქვენ წარსულზე საუბარს და თუ ამით დაკავდებით, უფრო პროდუქტიული იქნება თქვენი შემდეგი განცხადებებისთვის. კომუნიზმზე რო საუბრობდით, კომუნიზმი სწორედ ეგ იყო, რაც თქვენ გააკეთეთ სხვადასხვა სექტორში და მათ შორის სოფლის მეურნეობის სამინისტროში. აქ იყო ბატონო გიგა და ბატონო გიორგი კანდელაკს მინდა მიმართო, სერგი კაპანაძეს მინდა მიმართო და ჩვენს კოლეგებს აქ ადამიანის უფლებებზე და ევროსასამართლოზე რო საუბრობდით. მე შეგახსენებთ კლასიკურ გადაწყვეტილებას, რომელიც თქვენ მიიღეთ სტრასბურგის სასამართლოს საპასუხოდ. ეს არის დღეს მე მგონი ევროპულ სამართლის სკოლებში ამას ასწავლიან უკვე თუ როგორ არ უნდა იქცეოდეს ხელისუფლება. როდესაც პირველმა მოქალაქემ მოგიგოთ საპატიმროდან დავაც ჰეპატიტზე, სადაც ადამიანი ითხოვდა დიაგნოსტიკას და მკურნალობას. თქვენი გადაწყვეტილება ისეთ რა იყო? წახვედით და ციხეებში აკრძალეთ ჰეპატიტის დიაგნოსტიკა. იცით რატო აკრძალეთ, რომ არავის აღარ გაეგო რა დიაგნოზი ქონდა და შესაბამისად მკურნალობაც აღარ მოეთხოვა თქვენთვის და თქვენ დღეს მოდიხართ კიდევ და ევროპულ სასამართლოზე საუბრობთ. თქვენ ლაპარაკობთ ადამიანის უფლებებზე? თქვენ საერთოდ უფლება არ აქვთ, რომ ამაზე ილაპარაკოთ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ის პარლამენტია, სადაც სწორედ თქვენაი ადამიანებსაც შეუძლიათ საუბარი. კარგია, ძალიან კარგია, რომ მოგწონთ დღეს ომბუდსმენის მუშაობა, ცოტა გაკვირვებას კი შეგამჩნიეთ, ომბუდსმენი როგორ რა კარგად მუშაობსო, როგორღაც მოხდა ესე, რომ კარგად მუშაობსო. ვიცი რომ ეს გიკვირთ და კარგად მახსოვს თქვენ როგორ უსმენდით ომბუდსმენს და როგორ ისმენდით იმ კრიტიკას, რაც ადამიანის უფლებების შესახებ იყო. დღეს თუ ხედავთ, თვისობრივი განსხვავება არის ის, რომ ხელისუფლება უსმენს ომბუდსმენის რეკომენდაციებს, ითვალისწინებს ბევრ ნაწილში და განიხილავს როგორც მინიმუმ სერიოზულად მის ანგარიშებს და ეს ომბუდსმენი სხვათა შორის, ეს ომბუდსმენი არის შერჩეული სწორედ იმ პრინციპებით, რა პრინციპებითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ ხელისუფლებაში მუშაობის დროს. ბატონო მამუკა, მე მინდა
მოგმართოთ კიდევ ერთხელ თქვენ. გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ჩვენ გვყავდეს უფრო ძლიერი, უფრო თავმოყარე და წარმატებული მოქალაქეები. მე მომწონს სულისკვეთება, რომ ჯერ კიდევ ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში ელოდება, რომ საკუთარი წვლილი შეიტანოს ეკონომიკაში. ელოდება, რომ თვითონ შექმნას უფრო ძლიერი ეკონომიკა საკუთარ ოჯახში. ელოდება იმ სიახლეებს და ცვლილებებს, რომელიც აქ თქვენ პარლამენტში რამდენიმე კვირაში უნდა წარმოადგინოთ. მართლაც მოდით გავაკეთოთ ყველაფერი. მივიღოთ ყველაზე გაბედული და მკვეთრი გადაწყვეტილებები. გადავჭრათ საკითხები, რომელიც დგას დღის წესრიგში. მეტი დინამიკა, უფრო სწრაფი გადაწყვეტილებები, უფრო მეტი დისკუსია პარლამენტთან. მე მივესალმები, რა თქმა უნდა, იმას, რომ პარლამენტს აქვს ძალიან დიდი სურვილი და პოტენციალი, რომ თქვენი გადაწყვეტილებები განიხილოს და გითხრათ თქვენ ის სათქმელი, რომელსაც საზოგადოება პარლამენტისგან ელოდება. ვიცი, რომ ზუსტად თქვენს გჯერათ იგივე ღირებულებების და ვიცი, რომ ზუსტად რამდენიმე კვირაში ჩვენ ვნახავთ ამ პროცესებს პარლამენტში. რაც დღეს რეალურად სურს ოპოზიციას. ეს არის შექმნას ფონი და შექმნას ხმაური, რომელმაც იქნებ გადაფაროს ის სამუშაო პროცესი, გადაფაროს ის წინსვლა და პროგრესი, რომელიც ჩვენ უნდა შევქნათ მომდენო თვეების და წლების განმავლობაში. მაგრამ ეს არის ის დემოკრატია, რომელიც თვისობრივად განსხვავდება მათი დემოკრატიისგან. ეს არის ის დემოკრატია, სადაც კრიტიკა ისმის პარლამენტში და განსხვავდება იმ დემოკრატიისგან, როდესაც კრიტიკული აზრის მქონე ადამიანებს ამწყდებდნენ ციხეში. ამიტომ ჩვენ ნებისმიერ ფასად უნდა შევინარჩუნოთ და გავაუმჯობესოთ დემოკრატიის ეს სტანდარტი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ინიციატივები, რომელიც იქნება თელს გუნჩი განხილული, რომელზეც პარლამენტი იტყვის თავის სიტყვას, რომელზეც თქვენ როგორც პრემიერ მინისტრს და თქვენს გუნდს როგორც სამთავრობო კაბინეტს ექნება ძლიერი არგუმენტები, ექნება ძლიერი ლიდერობა, ჩვენ აუცილებლად გამოგვივა. რა თქმა უნდა, აქ ბრძანდებიან ბატონები, რომლებიც მე ვფიქრობ კიდევ უფრო მეტად და უფრო მეტად მიხვდებიან მომდენო თვეების განმავლობაში, რომ საჭიროა ნორმალური ოპოზიციის როლი შეასრულონ. საჭიროა გაემიჯნონ ქუჩაში ხელების ქნევას და დემონსტრაციულ პროვოკატორებს, რომლებიც სხდომებს არესწრებიან და ხალხის სახელით სხვაგან ლაპარაკობენ, რომლებიც პარლამენტში არ დადიან და პრემიერ-მინისტრთან მთავრობის წევრებს თხოვენ პარლამენტში მოსვლას. დამიჯერეთ, ხალხი ამ ყველაფერს ხედავს და სწორ შეფასებებს აკეთებს არჩევნებზე. დიდი მადლობა.